Did Britannetში ნოვი ჩოკით მოწამლული ქალი გარდაიცვალა. ამის შესახებ სკოტლანდ იარდი იტყობინება. პოლიცია 84 წლის დონ სტერჯესის სიკვდილზე საქმე განზრახ მკვლელობის მუხლით აღწრა. სტერჯესი და მისი 45 წლის მეგობარი ჩარლზ როული ქალაქ სოლსბერის ავადმყოფოში 30 ივნის მოათავსეს. მოგვიანებით დადგინდა, რომ ისინი ნოვი ჩოკის ზემოქმედების ქვეშ იმყოფებოდნენ. ამავე ნერვულ პარალიტიკული ნივთიერებით იყვნენ მოწამლულები ორმაგი აგენტი სერგეი სკრიპალი და მისი ქალიშვილი იულია. ლონდონი მათზე თავდასხმაში ოფიციალურ მოსკოვს ადანაშაულებს. რუსეთი კი ბრალდებებს კატეგორიულად უარყოფს.